Компания, რომელიც საქართველოს ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფს, საქართველოს დოკუმენტურ ფილმს იღებს. Ამერიკული კომპანია გილაედის წარმომადგენელი თბილისში ჟურნალისტებთან ერთად იმყოფება და ჰეპატიტის პროგრამის მიმდინარეობასთან დაკავშირებით შეხვედრებს მართავს. Პროექტის მიზანი საქართველოს მაგალითზე ფილმის გადაღება და ქართული გამოცდილების სხვა ქვეყნებისთვის გაზიარება. Რამდენი ადამიანის სარგებლობს ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამით და რა სხვებიან უკვე განკურნებული პაციენტები? ნიკა მუკბანიანი, გოჩა მირაბიშვილი დეტალებით. 6 თვის მერე ავიღე ანალიზი და მითხეს, რომ სუფთახარ. 72 წლის თემურ რადიანი ცეჰეპატიტის განსრულად განიკურნა. დაავადების შესახებ 2 წლის წინ შეიტყო და ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამით ისარგებლა. 6 თვეში გამოჯამრთელდა. ახლა თავის ისტორიას სამკურნალო წამლების მომწოდებელი კომპანიის გილიადის წარმომადგენელს და ამერიკელ ჟურნალისტებს უამბობს. მე მაგალითად ყოველ გაღვიძებაზე მაგაზე ფიქრობ, რომ გადამარჩინე და გამეხანგრძლივე სიცოცხლე და ის არის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და ყველასთვის მნიშვნელოვანი იქნება. ამერიკულ კომპანია გილიადსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის 10-წლიანი ხელშეკრულება 2016 წლის დასაწყისში გაფორმდა და ის საქართველოსთვის მედიკამენტების უწყვეტ მოწოდებას ცეჰეპატიტის სრულ ელიმინაციამდე ითვალისწინებს. პროგრამის მიმდინარეობაზე დოკუმენტური ფილმის მომზადების მიზნით საქართველოს გილიადის წარმომადგენელი ამერიკელ ჟურნალისტებთან ერთად ესტუმრა. მათ პირველი ინტერვიუ ცეჰეპატიტის მართვის ცენტრში მინისტრის მოადგილესთან ჩაწერეს და პროგრამის მსვლელობითა და შედეგებით დაინტერესდნენ. ესენი არიან კომპანია გილიადის წარმომადგენელები. ისინი იღებენ ფილმს ამ პროექტთან დაკავშირებით და ჩამოვიდა ორი ჟურნალისტი ოპერატორთან ერთად და აინტერესებთ რა ხდება ჩვენთან, რა გვაქვს ახალი ამ წლების განმავლობაში გაკეთებული. 28000 უკვე ღებულ ოს მკურნალობას, 12000 უკვე და 12000-მა დაამთავრა მკურნალობა. დაისკრნა დაახლოებით 400000-ამდე საქართველოს მოქალაქე. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ წელი დავამთავრეთ კარგად. ჯანდაცვის სამინისტროში დაგეგმილ პროექტებსა და ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაზე ამერიკელ სტუმრებს ინფორმაცია ჯანდაცვის მინისტრმაც მიაწოდა. დავით სერგეენკოს განცხადებით, პარტნიორი კომპანიის პროექტის მიზანი ცეჰეპატიტთან ბრძოლის კუთხით საქართველოს გამოცდილების სხვა ქვეყნებისთვის გაზიარებაა. ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი კომპანია გილიადი, რომელიც აი ასეთ დახმარებას უწევს საქართველოს, დაინტერესდა ამ პროექტის მიმდინარეობით და მან სპეციალური გადამღების ჯგუფი მოავლინა საქართველოში იმისათვის, რომ დეტალურად იქნას შესწავლილი, გადაღებული და გაზიარებული სხვა ქვეყნებისათვის ჩვენი ქვეყნის გამოცდილება. ხოლო მიზანი არის, რომ მკურნალობა მიიღოს უკლებულ ყველა პაციენტმა, ვისაც კი მკურნალობა ჭირდება და საქართველოში ჰეპატიტი ძალიან გავრცელებული დაავადებიდან გადაიქცეს ძალიან იშვიათ დაავადებად. ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში 38000 მოქალაქეა რეგისტრირებული, საიდანაც 12000-მა პაციენტმა მკურნალობა უკვე დაასრულა. პროგრამა მანამ გაგრძელდება, სანამ ყველა პაციენტი არ განიკურნება. რაც ეხება კომპანია გილიადის მიერ მომზადებულ ფილმს, მისი პრეზენტაცია 2017 წლის მაისში შედგება.